რაც გინდათ, ასეთი შქმერული მოამზადოთ. ოქროსფერი როგორ ლივლივებს სანდროსგან. ბოლომდე უყურეთ ვიდეოს. გემრიელესია და ძალიან პიკანტური. სალმები, ჩემო საყვარელო გამომწერებო. ჩემო მეგობრებო. სანდრო, დღეს რას ამზადებ? დღეს მინდა მოვამზადო შქმერული. ო. ხო. ეს არის შენი როგორი კერძი, იცი? აი ეს არის საგაზაფხულო კერძი, რომელიც აი გაზაფხულს უხდება, არც მძიმეა ძალიან, მთლიან მსუბუქია, საჭმელთაც რა თქმა უნდა ადვილი მისართმევია და არც ძალიან ძვირი ჯდება. არც ძალიან ძვირი ჯდება, ხო. ნუ თუ არ გავითვალისწინებთ იმას, რომ სჭირდება ნაღები. <laughs> და ნაღები საქართველოში. უბრალოდ ჩვენ ვაკეთებთ ნაღებით ან არაჟნით ვაკეთებთ ხოლმე ხა. კი, ხშირად არაჟნი. ეხლა უბრალოდ არაჟნი ნაღები გვაქვს და კი, არაფერი, ამას სჭირდება მარტო მარილი, ნიორწყვალი და ეგ არის თქვენი შქმერული, მაგრამ ჩვენ ეხლა ცოტა უნდა ნაღებით, იმიტომ არის თან კარგი, რომ უფრო ნაზი სტრუქტურა აქვს და კი, ნაზი და ცოტა ფირმის საიდუმლოსაც გაგიმხელთ. ხო. აბა, ეს ბოლოს უკვე რა. ბოლოს უკვე რას როგორ მოამზადებ? რას ვაკეთებთ როგორც ყოველთვის? რას ვაკეთებთ? ვანთებთ გაზაფხულას, ხო? <laughs> კი ბატონო. და კარგად უნდა გავახოლოთ ტავა. კი ბატონო. ბევრი არ უნდა. მიდი, კაცო. მიდი. და მოვასხით კარგად გახორებულ ტაფაზე ზეთი. ცოტა ზეთი გახორდება ეხლა და მოვაწყობთ გათავს. მარილს არ უშვებით, იმიტომ რომ მარილი ბოლოში უნდა, წყალი ზედმეტი რაღაცეები არ უნდა გამოიტანოს, ეს უნდა იყოს წვნიანი და რბილი კერძი, ამიტომ კი ბატონო. მარილი რა თქმა უნდა არის შეფ. მზადების პროცესში. წავიდა. და დავაწყოთ კანით ქვევით. აუცილებლად კანით ქვევით უნდა დავაწყოთ. და რა თქმა უნდა შევწვათ შემაგისვრებამდე. ორივე მხრიდან. ორივე მხრიდან ჯერ ზურგი შევწვათ, მერე დავაყაროთ მარილი, გადმოვატრიალოთ და მერე უკვე შევიწვება კარგად. კარგი. შეიბრაწა? ხო, ზურგი მოიბრაწა. აი ეხლა დავაყაროთ მარილი. ცუდად და ბუჩას მოხდება ეხლა. და გადმოვაბრუნოთ? და გადმოვაბრუნოთ. აი ესეთი ოქროსფერი უნდა იყოს. აი ნახეთ როგორი ლამაზია. რომ შეიბრაწება კიდე და დაგიბრუნდებით. დავასხათ ნაზად ნიორწყვალი დავასხათ, რომ ნიორწყალია ეგ? კი, ეს არის ნიორწყვალი. ნახე, ნახე, ნახე. ოპა! რამდენი ნიორი უნდა შქმერულს? რაც უფრო მეტი აქვს, უფრო მგემრიელი გამოდის. ეხლა ხო იცი შენ? უნდა ჭიპჭიპებდეს ნიორში? უნდა ჭიპჭიპებდეს ესე არა, მაგრამ დაღლის ბუშტი ვისაც როგორ უძლებს, ქურმის წუთები შეიძლება რომ ნიორწყვალი გავაკეთო. აი უკვე ლამაზია სანდრო შენი შქმერული. აი უყურე ხა, ამას რა ნაღები უნდა ეხლა ერთი მუთხარე რა. <laughs> მოუმარჯოს რაჭველებს. აი რაც უნდა ეხლა რა. უნდა, უნდა. ნამდვილად არ უნდა მე თუ მკითხავ რა. დაასხი ნაღები? და ჩავასხით 250 გრამი ნაღები, ხო. აი, აი. ჩვენი ის მალენკოვის ჭიქასო ეძახიან ეს. ნახე რა. და ამოურევს და გაჩვენებ. არა, არ ამოურევ, ესე მოყურე, ასე, ესე, ესე, ესე დავამოძრავებ ხოლმე და თვითონ გაიშლება, რაც გაიშალა, გაიშალა, ცივი იყო. გადანაწილდეს. ხო, ცივი იყო ნაღები და ცოტა ისეთი ბლანტი გამოივიდა, მაგრამ გავასწორო. ხევადი არც არის ხო ნაღები. ოხ, სანდრო, როგორც ყოველთვის რა კარგად გამოიყურება. გაიშალა, გაიშალა ნაღები და ხო. კეცი მაინც იყოს სანდრო. კეცი ხო, რა თქმა უნდა, კეცი უფრო ლამაზია. ნუ ლამაზია, ხო, გემრიელია, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ და სულ ბოლოს რაღაც საიდუმლო. და იმ საიდუმლოზე, რომელზეც წერა მოგახსენეთ, ეხლავე შეგატყობინებთ. ხო, რა გემრიელია. და ბოლო შტრიხი, რასაც ქვია. აჩვენე სანდრო. აი. დანის წვერი. მუსკატის. თეოსუნელებში ახალჩამოფქული. მუსკატის კაკალი თეოსუნელებში რო არის, ხო? ხო, რა თქმა უნდა, თეოსუნელებში ვყიდულობთ, საოცარი არომატი აქვს და იქვე ჩამოგვიფქავთ და აი ესეც. ოხ, რას უნდა ატრიალა? უნდა. და ეხა ამოვრევს და არ ჩქმებით. ამოვრევ, პირდაპირ ესე იქნება. როგორც არის, უბრალოდ გავაფარებ თავსაფურს. კიდევ რამდენიმე წუთი. ხო, ხუთი წუთი. სულ ხუთი წუთი.